საღამო მშვიდობის. ეხა მე ვარ დაბლა ეგრეთ წოდებულ საქეიფო ოთახში. ყანწები. აქ კერავ ხოლმე ძირითადად. ეს წინაზე გადმოვანდა, ნუ არ შეიძლება ესე გავწევ. ჩემ კაცუნებს. მას და ეს არის კვერცხები ჩემი კუხუნიასთვის. ეს პანჯარა დავხურო, აქაც აყვანთო მეორე. ისე წვის, ისე წვის. რო შემეში და შუქი უნდა ჩაქრეს მეთქი ყველა ვარიანტში. ეს გაწმინდო ერთი. და ნინოს იუკა ხელთავ ბლანდე ეხლა. და ეხლა დროა ჩართათ ქალბატონი. ცხვირი მეფხარება. ვისპრაი. აი მე, ველმე. მოკლედ დავბლანდე. აი ესე დავდებ. აი აქ. წული. ეს იქნება ბარხატის ზედა, აი ესეთი უნდა გამეკეთები და ზედა მხარე, მაგრამ თურმე თეთრიო. და ეს, ნახე როგორი გიპიურია. ეს იქნება ქვემოთ, როგორც სარჩული ეგრე. ნახოთ რა იქნება. ეს უკვე დავბლანდე, ეს არის 4 წვირი წული. ო, მობძანდა ქალბატონი. აი ეს შავი ძაფი უკეთია, მიყვარს ხოლმე რომ ის უკეთია რაც ჭირდება. ესე და ხოდარის. ხოი, მოედი. გავმართოთ ჩემი ქალბატონი. ეს არის არის ჩემი მარჯვენაც, მარცხენაც, ხელიც, ფეხიც. სულ ყველაფერი. ესეც კამი. და დავიწყოთ ჩემი კასტუმი გაშრა. ძალიან ხო გახსოვთ რა მაგარი სითბო იყო. რაგი და გოგო. ფაშორდი, კატამეძახის. ხო გახსოვთ რა მაგარი ის იყო მზე და როგორ ცხელოდა რომ დავქროდი. მაგრამ არა, ეხლა არის კაი სიცივე, კაი წვიმა. მოვასწარი კუდას გადმოყვანა, ავიხლართი მოიცათ. და სკოლდა რომ მოველი, 4 იყო დაწყებული რომ მოველი და მოვასწრე კუდას გადმოყვანა ეს თისიტყვით და დასცხო წვიმა. გულიანად. აჰა, დავაყენოთ ზომაზე. ფისო გადი, აქ არაფერი შესაქმება. ნამდვილად. ხარ ამერიოს. ეს არის გარეთა ესე იგი. ფისო. მოვიაზრო როგორ ვაკეთებ. აი ესე. ესე იგი. აი ესე. აი ესე. ულამაზესი დარბაზი გამოვიდა. აბუეტას დამავიწყდა სურათი გადამეხო. ულამაზესი მე მასწავლებელმა და ერთმა მშობელმა მორთეთ. აი ვერ აგიღწევთ ისეთი სილამაზე გამოვიდა. უნდა ქონოდა ზეიმი 12 საათზე ხვალე, მაგრამ არ ვიცი, აქ ეტყობა შევარდნაძე უნდა გამოჩნდეს, თავი 90-იან წლებში გონია უფრო მართლა.
Șuki ce creba o tertmetidan sam saat, am de o amito, tormeti saat, am zeimi, tormeti saat, zeimi, kad mă vitanet, atze. Nu ți haze, ce au ant, e knebat, patara repetiția, da, da, vi-ți otro, mă vas trut. Imitoro, eu nicat tu isit cu cei de bada, a se ve un gabaket tot slide show cu cei de bada proiectori. Mă gata, te fame, da, vi-ți. Ovelaze ძალიან რა არ მიყვარს, აბათ უიცით. Შესაკერი და საფირო დაკაკა. ხო და ეხა იმენად ცოტა მინდა თან ნახე ნინომ რა უყო მძაფს. უნდა გავამწარო ეგ. წინაზე დავალაგე, ეხა ამას საკერავზე ვერ ვიხმარებ. იმიტომ რომ არის აბუნდული. და ეს ხელით უნდა დავახვიო, ძალიან ცოტა მინდა რა. მოკლედ, გავედი ბოლოში, პეტლები რა უნდა გავუკეთო. Da, eti ha saltaze unda gaulo da morcha. Care tschibi este nacrebi, gautoi bat arunda imitoro arminda tuli daci des tlat. Asero tavarishe vkeru da damo tau. Ho kada vat sme vertiro da ho vizualu da da ho vitrogorari. Rogor sarunda i hos magas chai tsmeps. Iskala sinje zeda. Nestiani ki o mara uzbat chavat da gauhate. Și uite, ani ha unda gavauto, e zan, măcar atac, zan. Hoda este segi, hoale, ar m-am taurit scola, sme arva, unda țavi, hoale, mi-e rechide. Imit oro, me hoale arată, zec, ho unda țavi, de ro, ihoale sa zigurebi, mă uit anu. Vikira odsta ekusistvis gardamanshi rom midiwarda. Lika jeris ar gamimzadebia is nakhati da memgoni ro khale dagikhata. Da gashireba. Savaraudot unda gashires arari tsudi amidebi. Tu gardan gaikhedebi arari tsudi amidi. Tveneri. Es. Ai makratelshi es sakeravi mankana ro viqide sharshan. Țintă, ahloi, torțeli, ok, rați mac, meorețeli. Am macrătel și mi-veți oțta roalari. Dar măgari ea năcerepși. Magra, cam îi dormă mit hraro, să cămarisi eu, amitul, ca cera purțeli, o dată e mișto. Amitul, s-a stic atac, tac, zarul, odinavați scrișehne, Magram savara udot vigatsa ma ari miparuli da ari gadajrili ai rogoc patara sirmas ro ezaxia patara adilas qvilia gapuchebuli kichris nachers idealobat magram mains mere ro movikikhe metki es romel makna su gaiqvites qela feri ak sheileba azledes ekos oda sheileba is Corțile și ruahorme. Ras, ras. Egeis, mă des ce vihva. Dres, zan, ragați naidat, ragați naidit dreia. Era get uit la tomat, zan la mama suahoe, ta nerve cu uit cu nare. Era ca trebuie să-ți dau arugerea dama vițotes. Era rahte. Til, a cari Facebook cu erdi, Mart opși, s-a dat zel surateps, mart opel halhs, visra, kakete buli, visis, vindrogorie, moklit. Postau în holmeda, ar. Tilas, mumțeresro, patara biografia savit, mumțere, șenic, ivici, travat, travat, sevi, mara mai. Da, surate, gata, gata, mumpic, zauneo. Gada ugzaune, s-a lăsat scutmețul și ai gadarbeni situația știle stroi o, rați mă oasțari, da, ți-a merhumeț aveli scolași. O, da, mă clăt romoveli scoli, da, nu că posti idoda debuli, pe liga zibit, rapia comentare bit,
Da, ragat snairat. Ragat snairi gtsnoba iqo ra. Imdeni komentari. Imdeni komentari iqo ra ra iqos da chota khanshi momtseres ro komentarebis zaimit male mokhsni rekordso. Ძალიან ბევრი ხალხი გულ შემატკივრობს თურმე და რაღაცნაირ სან საყვარული გრძნობა იყო და არ შეძლებდნენ აკომენტარებენ და აკომენტარებენ და 100-ზე რამის 200-მდე კომენტარი იყო ჯერ არავის არ მიპასუხია და თქვენ ხო იცით ჩემი დამოკიდებულება კომენტარების მიმართ და ამიტომ აბსოლუტურად უყოლას უნდა უპასუხო ჩემი მოვალეობა ეგარი. მაგრამ ეხლა სანამ შუქი ჩაქრება, ის შანსიც ძალიან ძალიან დიდია, იმიტომ რომ წვიმა ნიავია და აშ არ ჩაქრეს ვეშურები ამას. რომ ნინოს იუბკა გავაკეთო და არ მოსგანოს. და აქედან კიდევ ძალიან ბევრი ჩემი YouTube მაყურებელიც იმ კომენტარებში აღმოჩნდა და ძალიან გამიხარდა. მოკლედ საღამოზე თუ შეთი არ ჩაქრა, აუცილებლად ჩაუჯდები და სულ ყველას უპასუხებ კომენტარებით, კატამიკა კუნებს აქ იქრო გამიძიო. ანუ უკეთებ ხა აი ამას, აქ სალტა გავუკეთე და ზემოდანაც უნდა დავადო ნაკელი, რომ სიფტყე ჰქონდეს და გავუკეთებ ორღილს, ორ პეტლს. პეტლებს აკეთებს ძალიან მაგარს. დავიწყოთ. ეს არის პეტლის გასაკეთებელი ეგრეთ წოდებული თათი. და ერთი პეტლი უკვე გააკეთა და ნახეთ როგორ გააკეთა. სუფთად. სუფთად. ამის ამოსაჭრელიც მაქვს და განახეთ როგორ ამოჭრი. ეხლა ეს პეტლი უნდა გავაკეთო აქაც მეორე მხარეს. როგორ ბზინავს. გავამთავრეთ. წვიმაც გადაიღო. შუქის დასტაბილურდა. ეჭვი აღარ აკაქრო ჩაქრება. მაგრამ მაინც. ყოველ შემთხვევაში, შუქი თუ ჩაქრა, მე არაფერი აღარ ჭიდვე. ხა ჩავაქროთ. ეს. ხო, ამას ეს უნდა მოხსნა. სადა? ამ თათს ხსნი. პეტლის და უკეთებ კლასიკურ თათს. აჰა. ესეც ის. გავედით ბოლოში. მოვნახე ძალიან საყვარელი ღილები, მაგ ძალიან ბევრი ღილების კოლექცია, იმიტომ რომ კაცმა არც ის რაში გამომადგება. ამიტომ ეს აქ. ეხლა გავიხებ რითი ვჭრი. ეკო კასტუმის ფონზე გამოჩდება. დანადილად ჭრის აი ამ ლამას არ ვიცი ხარ ამდენათა ჩანს არა ჩანს იმიტომ არა ჩანს რომ არა ჩანს ეხლა ავალ ამას დავატოლებ კი არა და ანუ ხო რომ რა ადგილას გავუკეთო ღილი ეხლა ამას აი ჩავჭრი ძალიან ბასრია ეს აი ბლანდების მოსახსნელად არის ძალიან მაგარი ესე გავყვები ვიღებეთ ერთი ფილი თავარი გაიდიოს. რა პრობლემა? ბლანდებს იმათ ხოლმე ან აი რაღაც სარღო არ უგინდა და პატარა მაკრატელით რო წვალობ. მოკლედ ეს არის იდეალური. ეს ცალკე ციყიდება ბაზრობაზე. მაგრამ ეს არის ძალიან ხარისხიანი, ვიყიდე კვაიდერა. სადაც ეს ვიდე ვაგზალზე კიდობანში. აი ესე ღილი გავა სავარაუდოდ. გავიდა დიალურად. ესე გავწევ, იმიტომ რომ ეს ხვალეც ამჭირდება. 6 ცალი ბაბოჩკის შეკვეთავი რეზეგისთვის.
Ține de magra, cargi. Ara ușoară, e să aici magra spocchebi. Mă căl tama se gebe dautove. Da, ai ese. Ai dogori, aba gamomida. Ara pelican sa cu trebuli, upta. Ai se ce ulei, ce ulei, ba hilebit. Da, cușac, sa iese ti. Kipi uris. Nahot, hvale, smepsat, ise cara, psa ruketeb. Ubrat, ori, ise ti, ace, maska ruketeb. Acum iamas, cosa sa uita, ma, ce mi-o gata te voli, ce la caral de biro, hoci, pupca sa uita, ce la cuia, bante, ma, gisi, ua, ia sa mi spere. Da, dar bazi se ia sa mi sper și cu ca te voli, e, la maze, speri, doi, urte. Na, hai, ide la mac. Aba, ghețu, nu, bat. Manciu. E dar iar liche. Romel, da, am zade bine. Ce-am twist? Dansați în susa, regeti la rațele twist, roța, unda la rațele ta veți o, magra, pandemia. Pandemia, ți calda, dai, scota, scota, cavce. Magra mai la ușor, mai insulta nepsom, e hamizare, bama, ți-a chele, bata, hle, încercătore, dau chele, da, când ne poda ce vi brandis. Caucete rilebi, cava zome, anu, aca, e cneva ceahsnilia, iese, magra, arceas. Ერთი პირი, ორი პირი, ოთხი პირი, ეს და ეს რა არის? აი ეს. დავამთავრეთ. მოვჭით. ეხა ყველაფერს ესე ვტოვებ. ხვალეთ რაღაც ვუღაცები მაქვს, მოკლედ აი ეს გაშლი. Და ეგე ვტოვებ რა. E hamas, ciavați meu, imai ca să ciavați meu, vizualul ăla, milhu de rogorunda, da, ra rogoric neba. America va uta pe imai ca să. Ați vrea să gata moc tocar, ma care i-am urtat. Da, da, vin și de guls, sa gules ne kneba roho de vizual, zat. Da, uite. Ai se. Polona cilse se da ceapțe. Flate se... Ese iară, ese. Da m-am taure iuca. Ceava cui, garco ulic armot gena șevic meint rachte bătă, rogo rachte bătă, zan se sa cilă tac. Tradițiuli, clasicuri, tetri, șavit. Masă vă scapză de buliac, ia sa mi speric, oabile bi asoebit. Da, mă gălet, ai iese. E ca ce-am văzut eu, gușin, gușin chiar. Gușin îmi gonia. O hot de martla. Ți-ar mă uitire, ti las rogori aminte iho. Ți-helot, ai ies homet, ți-a ies. Ți-helot, da, ți-helot. Rodav crodi. E la roșe mețlu, să mi se mădărați ce-a văzut smerti. E mi totul gușin. Dilan de vies, strafat, cam în țoare, pure. Unda ceva bine au echla s-a pureși. Am asta și trebuie și de gnaidat. Ac argamomi cu era gata n-am ce bintai, magram n-am duilat magisi. Arț sezonia. Gamo cu isa arț haraperi, amito. Aese, holot dam holot, acurat înat. Aese, cadaua hăl. Aese. Ada aese ciapzadeba apureși. Aga ic. Robert se hla sa kerau gierda. Sa le cma kana de vidga. Aese. Da, zemoda mote hilebi. Aese. Papu. Morcia. Ase tu ise. Prevandeli, tre, da sa sros mi uahloda, picrodiro, ori și cu tagame că te vine chide, im paris, caralde bisatu, avile bisatu, da țaris, magra, azriara, zanțiua, e cu namo uci la garet, da, și ai de bagat la ure. Amito,
ყველა ვარიანტი სრულად ჩაბარება იქნება ორშაბათს. ეს სწრაფად არ გაკეთდება, როგორც არ უნდა მინდოდეს მეც. Და ფიქრობ, რომ საჭიროებ ახლა ასვლას. Და უბრალოდ ტახტზე ან კრესლოზე დაჯდომას. Წყნარად შვიდათ. იოანეც მორჩა გაკვეთილებს ახლა აქ პერიოდი იმისა, რომ აიღოს ტელეფონი და ცოტა ხანი თამაშოს, იგივე ბარბარეს. Arasodes ar vaძლევთ რა, მოკლედ არც მე დრო გადის, ხო იცით როგორ გადის ტელეფონზე და ამიტომ ჯერ უნდა იმეცადინან იონესაც, ბევრი ჰქონდა ლაშას საგანშიც აწრუწუნა, მოკლედ ახლა რო იტყვიან კომპლექსული თუ რაღაცა. სამჯერ ზედიზედ გააკეთა, ძლივს მოუწუდა мама. ხო ხო მოდივარ, ჩაი უნდა ამოვიტანო და ამოვალ. Მოუწუნა კი არა, დაუწუნა. Мама, მესამე მოეწონა. Მოკლედ, აი ეს, ესეთი აბები იყო და ამიტომ ისინი წყნარად იქნებიან, ნინოც წყნარად არის და ძალიან ეძინება, არ ვიცი როგორ და მინდა გავაწერინო ცოტა დრო 9 საათამდე, ნახევრამდე მაინც და ესე დამთავრდა დღევანდელი დღე. ერთადერთი არ მიჭმევია ძაღლებისთვის საღამოს ჭამა, მაგრამ ჯერ ადრეა. მე სადღაც ცხრისთვის ვაჭრო, ცხელ-ცხელ საჭიროს, რომ ცხელ-ცხელად დაიძინონ. ცხელ-ცხელ რა თვის? ხო და სანამ ძაღლებს ვაჭრო ცხელს, ეხლა მე მინდა ცხელი ჩაი. მეთქი ხახვის სუნი რატოა და ეს რატოა? ხახვი დაუჭრია ლაშას. აი ცა ყველაზე მთავარი დილას ლობიოს ეკდა, აი ვაღიარებ რომ ეკდა მოხარშო. მართლა ეკდა. გამორთე და გავიქეცი. გაზიც გამორთე. ზემოდან, ქვემოდან, პური, ყველაფერი გამორთე, ლობიოს გამორთე. ეხა მოველი და ვფიქრობ ნეტა რა ხდება. ბავშვმა ჭამეს, მე მაგლ სანამ მივალაგე მოვალაგე გამოუგავე რომ დილას ხო ვერ მოასწარი და ლაშა მეუბნება რომ რა გემრიელი ლობიოა. აი მანდ გავიბრინძე. გემრიელი იქნება, მე უთხარი მთელი 8 საათიდან 12 საათამდე ვხარ შენე. და ვანელე მეთქი. რა იცის მაგანი, მედი არა ნახავს ვიდეოს, ორ წუთში რო ჩავყარი ყველა. ჩაის ფერი და გავქუსლო. წავედი. შევიშალა. ბედნიერ საღამოს. ბედნიერ დილას, იმედია ხვალე უკვე კაი-კაი თბილ-თბილ დილა იქნება და სიტკოდა სიხარული დაგბედებოდეთ, ასე მგონი ახალი წლის მოლოცვა ჩავწერებით. წავედი ახ სანამ 9 ჯერ დაბიძახით. კარგად, მომავალ ვიდეომდე.